Eronulma bankma virtualuri aktivis momsakhurebis provideris registratsiis tsesi daamtkitsa, romlis mikhedvidats am kompaniebma mati operirebis mesakutreebis biznes gegmis da svadasva parametrebis shesakheb informatsia seps unda tsarudginat. Da mizani aks akhal regulatsias ras shetslis is virtualuri provideerebis bazarze da sva sagitkhebze visaobrebs tslat sagadasakhado momsakhurebis provideerebis zedamkhvedelobis da virtualuri aktivis momsakhurebis provideerebis registratsiis ganqopilebis uprostan Nikolos Kandelakdan mogesalmebit da matloba gadatsema Zedam khedovobas, regulirebas, aghnishnuli tsesis shemushaobis ert-erti mtavari mizani, zustata tsesi iqo, tken rogorc itsit, sakartvelos aks Europastan asotsirobis khelshekvleba gaformebuli, am khelshekvlebis pargilebshi uzevs daakhloveba euroregulatsiebtan, amasanave qovetsliurat tardeba ქვეყნის შემოწმება, ევროკომისიის მიერ შექმნილი ჯგუფის მანივალის ექსპერტების ჯგუფის მიერ, რომელიც უშუალოდ პულის გათიშვის მიმართულებით ახორციელებს ქვეყნის შემოწმებას და მუდმივად ფიქსირდებოდა ზუსტად ის გეფი აღნიშნულ სექტორში, რომელიც ითვალისწინებდა არაიდენტიფიცირებული ტრანზაქციების განხორციელებას. Როგორც იცით, ვირტუალური აქტივის მომსახურების პროვაიდერებზე არ ვრცელდებოდა, ზოგადად ვირტუალურ აქტივზე არ ვრცელდებოდა კანონმდებლობა, თუმცა 2022 წლის სექტემბერში მოხდა საკანონმდებლო ცვლილებები. Საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში შევიდა ცვლილება უშუალოდ ვირტუალურ აქტივებთან დაკავშირებით და ასევე განისაზღვრა ის მომსახურებები, რომლებიც ექცევა ზედამხედველობის ქვეშ. Აი, საინტერესოა ის კონკრეტული მიმართულებები, რაც ახლა მოექცევა რეგულირების შედეგად და ზოგადად იმ გამოწვევებს, რაც ამ სექტორში არსებობს, რამდენად მოაგვარებს ეს რეგულაცია. Ну, პირველადი გამოწვევა რაც იყო ეს ტრანზაქციების და უშუალო შემსრულებლების, ამ ტრანზაქციების შემსრულებლების იდენტიფიცირება, მომხმარებლების იდენტიფიცირება, რომლებიც ტრანზაქციებს ახორციელებენ, ამ მიზანს სრულად ფარავს აღნიშნული რეგულაციები, ჩვენ ამას ვარქნევთ პირველ ეტაპს. Amestanave, rogorcit de Europa și od aprilie miires marketing crypto assets regulația, SRS MICA, Romosat, Chuen Wakwir de Bita, Sevemas, August Cardamavoli, perioada Biram Lepsat, Meremos de Skydline, Biscamo Kotneba, Tumsa, Chuen Ikanon de Bloba, SRS im Iruelat Mizanze Morgebuli, Ras, Pulis Mops, Pulis Katrebis, Pimartulebit regulirebas. S-a interesat ert-erti mtavari gamoțoeva am sectorshi aris shavi bazari am mimartulebit es regulatsia randomnat gamoasorebs vitarebs. Ratkma unda mag mimartulebit gamoasorebs qvela is provideri romelis akhortsielobs virtualuri aktivis momsakhurebas valdebuli ikneba ro registratsiis tsesi zalashi shesvlidan es aris 1 iulisi 2023 tslis valdebuli ikneba ro 90 dghis ganmavobashi mogmartos registratsiis aplikatsiit. Tu აღნიშნული პროვაიდერები ვერ დააკმაყოფილებენ მოთხოვნას მაგ შემთხვევაში, ისინი ვერ მიიღებენ რეგისტრაციას და შესაბამისად რეგისტრაციის გარეშე საქართველოს ტერიტორიაზე შეუძლებელი იქნება მომსახურების განხორციელება. Როგორც ვიცი, ეს წესი უნდა განხორციელდეს 1 ივლისიდან უნდა დაიწყოს ამოქმედება. Რამდენად არის ინფორმირებული ზოგადად სექტორი ამ მიმართულ? Სექტორი ინფორმირებული აღნიშნულთან დაკავშირებით, ჩვენ მქონდა შეხვედრა სექტორთან. Amestanave, გარკვეული პერიოდით ადრე მოხდა გაზიარება აღნიშნული რეგისტრაციის წესის დრაფტის, ორი ასოციაცია იყო ჩართული, ეს იყო ფინტეკების ასოციაცია და კრიპტო ასოციაცია, რომელიც ეხა შეიქმნა, ეხა დაფუძნა, თუმცა მათი დახმარებით მოხდა კომენტარების, კითხვების შეგროვება, გაზიარება ჩვენთან, ასევე თითოეული პროვაიდერის მხრიდან მოხდა კომენტარების და კითხვების მოწოდება, რომელიც ჩვენ დავამუშავეთ და შეხვედრის ფორმატში მოვახდინეთ უკავშირი. Გარკვეული ცვლილებებიც მათი შემოთავაზებებიც ავსახეთ რეგისტრაციის წესში და შესაბამისად ბაზარს მივაწოდეთ ინფორმაცია, ასევე სატელევიზიო არხებითაც მოხდა ინფორმირება მოსახლეობის და პრეს რელიზებითაც. Დაახლოებით რამდენ პროვაიდერზეა ჯამში საუბარი?
sustat tkmaši auzlebeli, ikidan gaum dinare, ჩვენ გარკვეულ informația ვფლობთ და ახლობით ra raodenoba შეიძლება იყოს, თუმცა აქ არის მნიშვნელოვანი თვითონ რეგისტრაციის პირობებს, რომელი პროვაიდერი დააკმაყოფილებს და როგორ შეაფასებს თვითონ ბაზარი ზოგადად ამ business მიმართულებას და შესაძლებლობებს. Იმ შემთხვევაში რთულია რაოდენობის დასახელება და არც მინდა რომ ვერ გაიარა კონკრეტულმა პროვაიდერმა რეგისტრაცია, რა ტიპის ჯარიმებია გათვალისწინებული საომო. ჯარიმები მაკუთხით არ არის, ის ვერ და თუ ვერ დააკმაყოფილებს მაგ შემთხვევაში, მან უნდა შეწყვიტოს საქმიანობა, არ უნდა გააგრძელოს და ეს არის ძირითადი სამოქმედო გეგმა. Ușoară îmi მხრიდან chridan, რომლებიც აქამდე ახორციელებდა ვირტუალური აქტივის მომსახურებას. Da, იმ შემთხვევაში თუ არალეგალური ქმედებები მაინც დაფიქსირდა, მაშინ რა შეიძლება იყოს რეაგირება? Აღნიშნული წარმოადგენს არარეგისტრირებული საქმიანობა, წარმოადგენს უკანონო სამწარმოო საქმიანობას და შესაბამისი ორგანოების მიერ იქნება რეაგირება. Როგორც ვიცი, ამ რეგულაციით ვირტუალური აქტივის მომსახურების პროვაიდერებს ფიზიკურ პირზე სესხის გაცემა ეკრძალებათ. Am მიმართულებით რა გავლენას მოახდენს, მათ შორის არის როგორც ვიცი კრიპტო კომპანიებიც. Რეგისტრაციის წესში განისაზღვრა, რომ ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემა შეზღუდულია მიმდინარე ეტაპზე. Იქიდან გამომდინარე, ეს ბაზარი არის ახალი, არარეგულირებადი, ასევე კრიპტო სივრცეს, კრიპტო ეკოსისტემას აქვს თავისი რისკები, განსხვავებით არსებული საფინანსო სექტორისგან. პირველი ეტაპი ის არის, ის მიზანი, რაც ვახსენე, ეს არის ფულის გათიტრების მიმართულებით რეგულირება, რეგისტრაცია და შემდეგ ჩვენ ბაზარზე დაკვირვების ეტაპის შემდეგ უკვე ვიმსჯელებთ მათთან აქტიური კომუნიკაციაც გვექნება და ასევე რეგულაციების კუთხითაც შეგვიძლია მშევობა. Mesmes. Da, bolo sa interesua, besaris regulirebis piroeli nabiji, virtualuri operatorebis, samo maulut kidev, homari gegme, bams gavsi, regulirebis shemogeba. Tia hoci 24 წლის 1 იანვრამდე ეროვნულ ბანკს აქვს ვალდებულება, რომ გამოსცეს აქტივის გადაცემისას აუცილებელი ინფორმაციის გაყოლების წესი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ და აღნიშნულთან დაკავშირებით იქნება კომუნიკაცია ბაზართანაც და ასევე სხვა საინფორმაციო წყაროებითაც გვექნება კომუნიკაცია მოსახლეობასთან, როდესაც უკვე ეს წესი დამტკიცდება. Და რომ დავაზუსტოთ, კაპიტალის მოთხოვნა თუ დაუწესდება? მიმდინარე ეტაპზე კაპიტალის მოთხოვნა არ არის დაწესებული. Როგორც ვთქვით, ძირითადი მიზანი ეს იყო ფულის გათიტრების მიმართულებით რეგულირება, თუმცა ჩვენ ვაკვირდებით ევროპის კანონმდებლობას, სადაც არის როგორც პრუდენციული, ასევე სხვა მოთხოვნები გაძგება დღის ეს რიგში. Თუმცა მიმდინარე ეტაპზე და უახლოეს წლებში არა, ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ბაზარს, შევისწავლოთ, დავაიდენტიფიცირო გამოწვევები რისკები და იმის მიხედვით შემდეგ მიიჩნევა მიღებული გადაწყვეტილება. Მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს. Საგადასახადო მომსახურების პროვაიდერების, ედამხედველობისა და ვირტუალური აქტივის მომსახურების პროვაიდერების რეგისტრაციის განყოფილების უფროსი ნიკოლოზ კანდელაკი პასუხობდა. Dedim abone